მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიგი და დღეს გადავიღებთ car parking-ს, ეს არის day 20. ხო, ვიცი, დიდი ხანი არ გადამამიღია ვიდეო, ძალიან დიდი ხანი, ალბათ ერთი თვეც იქნება. მაგრამ რაღაცეები შევცვალე, ამიტომ YouTube-ზე რაღაცები შევიცვალე, იქ გარეკანის ფოტოები და რაღაცები დავაყენე, ამიტომ ეხლა უფრო ლამაზი იქნება წესით რა. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო, რათა არ გამოუჩეთ ჩემი მომდევნო ვიდეოები. ასევე ზარის ღილაკიც გააქტიურეთ, რათა მოგივიდეთ მესიჯი, რომ მე დავდე ვიდეო. ხო, ახლა კი დავიწყოთ, მოდი, აქ რაც ხდებოდა, გავაგრძელოთ ისევ. და ხო, ასევე კიდე გეტყვით, რომ ანუ ამის მერე ჩვეულებრივ ვიდეო დაიდება, თუ როგორ დავხარჯავ ამ ფულს, ამით არ მორჩება რა ესე ეპიზოდები. იმიტომ რომ არ მინდა რომ ეს ფული ისე დამრჩეს და რაღაცა და დავდებ ხვალე დაიდება თუ როგორ დავხარჯავ ამ ჩემს აგროვებულ ფულს და რას ვიყიდი ამ ფულით. მოდი ახლა კი გავაგრძელოთ. აქ რაც ხდება და წავედით ახლა პირველ რიგში ეს ჟიგულიდან წავუყანოთ ჩვენს პირველ რიგში რა, მარტო საქმე ეგ გვაქვს მეგობრებო, რომ ანუ ეს ჩვენი ჟიგული წავუყანოთ იმ თავის ძველ პატრონს, იმიტომ რომ საიდანაც წამოვიყვანეთ და თან ცოტა სწრაფად კი დავდივარ, იმიტომ რომ ამ ჟიგულმა რაღაც არ ვიცი, ეხა ამოიდგა სული თუ რა მოუვიდა, იმიტომ რომ კარგად იდგავს, რავი, აგე უკვე თითქმის ასე ავიდა. ხო. კიდე რაც ალბათ შესამჩნევია, იმიტომ რომ ჟიგულს მოვხსენი ნომრები, იმიტომ რომ ორ ბაზაში იქნებოდა, ძებნაში იქნებოდა, რომ აი ეს ნომრები, ამ ნომრებით იძებნება ეს მანქანა და ორ სადმე გაგვიჭერენ, ან სადმე დაგვხვდებოდნენ, აი ამ გასასვლელებს ჩაკეტავდნენ და ასე შემდეგ. ამიტომ ეხლა რო არ მომეხსნა, ისე ვერ გამოვიდოდი. ამიტომ ეხლა ვეტყვი, რომ ანუ ეხლა ჩემ თუ გზაში პოლიცია იყო, ვეტყვი კი არა, ვერაფერს ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ ან შემიძლია ვუთხრა, რომ ნომრებზე ეხლა მივდიოდი მეთქი და გასამბაჟებელი ის არ მქონდა მეთქი და რაღაცა რა, მოხსენი გასამბაჟებელი მეთქი და ეხლა მივდიოდი ნომრებზე მეთქი ან რაღაც შემიძლია ეგრე უთხრა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იმედია, დიდი იმედები უნდა დავიტოვო, რომ პოლიცია აქ არ შემხვდება. იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ეხლა არ მაწყობს რა იქ. ვა! უხსენი და დავამტვრიეთ მანქანა. აჰა, დავამტვრიეთ. მანქანას ახე გავაძრე. მანქანისგან მ და დარჩა, ფარი კი არა, ფარიდან ფ-ც აღარ არის უკვე. ფარიდან ფ კი არა, ვაფშე ფარიდან აღარაფერი აღარ არის. მაქ ფარს ვეღარ ანათებს ჯიგარ და ვეტყვი რომ დამტვრეული ვიყო მეთქი და არა უშარო ეგ მშრომელი ტიპია და ჟესტიანჩიკი იქნება ეგ ორჭველი და გააკეთებს ამ მანქანას. არ იქნება ჩემი აზრით მაგისთვის პრობლემა რომ ეს მანქანა გააკეთოს. რა დავამტვრე, როგორ დავამტვრე? ავუქენი მანქანას რა, მოკლედ რა. აუ, რისაც მეშინოდა პოლიცია. აი. თეთრი ჟიგული გადმოვაყენე აქეთ. აი, გადმოვაყენე მანქანა. ნუ ზენ თუ შეიძლება მანქანიდან. აჰა, ძმაო, გადმოვედი, აბა რა გაგინდა? ჟიგული იძებნება თეთრი ზუსტად ესეთი აი ჯართიდან მოიპარეს, ამ ჯართის პატრონს მოპარეს და რამოს ნომრები რატო არ აქვს? მე გეგობა რომ ეხა მიმყავდა ნომრებზე აქ რაღაც უნდა ავიღო და მივდივარ ნომრებზე რა და ამიტომ ნომრებზე მივდიოდი ზუსტად ეხლა და გეხვეწები რა გამიშვი რა. ხო უნდა გადაგამამოწო, იქნებ რამე გიდევს ან რამე საწინააღმდეგო გაქვს და მაგიტო რა. ეს ჩემი მოვალეობაა, ესე ვერ გაგიშვებ. კაი ძმაო, გაჩხრიკა მანქანა, ჰა, გამჩხრიკე მიდი. მოგაგჩხრიკოთ, არაფერი არა გაქვს. აა მანქანა გავჩხრიკოთ, აქ რას მალავთო? ეს რა დაგინტვრევია ბიჭო, ეს რა არის? ხო, წეღან პატარაზე შევასკდი რა. გასამბაჟებელი რა ჩამოიყვანე? ხო, რუსეთიდან ჩამოვიყვანე პირდაპირ და აქ აღარ ვიყიდე რა. რუსეთიდან რატო? რავი, მაინც ეხა იქ აწყობდნენ და მეც უფრო თითქოს ხარისხიანი რა, კარგად გაძლებდა რაღაც. რა მორე შენ როგორ მოუვლი ჩემო ბიჭო თორე ეგ არ არის მაგაზე. რა არის კარგი, მიდი აბა გაჩერდი. არაფერი არ გაქვს, იმიტომ იყავი იმედიანად რომ. კაი, მაინც გავარკვევ შენზე. აჰა, კაი, ჩემო ძმაო. ეს მანქანა ვისი არის გაფორმებული? ეს მანქანა ძმაო, ჯერ არაფერზე, ეხა მივდივოდი ნომრებზე და ეხა უნდა გამიფორმებინა ჩემზე. კარგი, კარგი. კარგია ყველაფერი. სახელი გიგი. ზუსტად იმ ტიპსაც გიგი ერქვია, ვინც იძებნება და თან ესეთი ჟიგული ყავს, მაგრამ იმას ნომრები აქვს და რაღაც და არა, შენ არ იქნება ეხა 1000 გიგი დადის, ეს რეგონი ცუ სხვა არის. კარგი, კარგი, თუ რამეს გაიგებ, მაინც ჩემ ნომერი ჩაიწერე, აჰა და დამიკავშირდი. კარგით, კარგით, მაინც ხო, იმიტომ ხალხსაც ვაგაგებინებთ ყველაფერს, იმიტომ რომ ეგ ტიპი რაღაც ძალიან ისაეჭვოდ გაიქცა, თან არსად არ არის. აეროპორტებშიც ვნახეთ და არავინ წასულა ეგეთი. ამიტომ აჰა, ჩემ ნომერი, აჰა, კაი, ჩაიწერე? კი, ჩავიწერე. კაი, კაი. აბა წადი ახლა. კარგით, ნახვამდის, ნახვამდის. წავიდეს ახლა, აუ, მეც არ გაგვიშნე, ხო თუ მანქანაში შედი და მიდის. კარგია, მოდი, მოდი აქეთ წავიდეთ. წავიდეთ. წავიხარი ფიქრობს, რომ ეგ იქ მიდისო, ჯარდში მიდისო. აქეთ არ მოდის? არა, გადავრჩით. ვაიმე რა გადავრჩით, რო აქეთ არ წამოვიდა. არა, გადავრჩით. წავი, არა. წავაყენეთ. აგერ ეს ტიპიც. გამარჯობა ძმაო, ეს მანქანა ვნახე რომ იძებნებოდა და თურმე შენ მე მოგპარეს და აი მოვიყვანე. ცოტა კი დალეწილია, მაგრამ ესეთი ვიპოვე სამწუხაროდ და სად იპოვე ჩემო ძმაო, შენ გაიხარე ცოტა დალე, აუ როგორ მიულეწია. კარგი, არა უშავს, მაგრამ სად იპოვე? სადღაც მეგობარო იქ პიკნიკზე ვიყავით და ჩემ მეგობრები იქ ვიპოვე ეს მანქანა და მეთქი ეს ვიცი რაც არის მეთქი და ნომრები რატო არ კეთია. არ ვიცი ჩემო ძმაო, იქ არ იყო მეძებე ჩვენც ეგ ვიფიქრეთ რომ აქ მიაგდო ტყეში მეთქი. ვინც მოიპარა, მაგრამ ნომრები არ იყო არაფერი იქ არ ეღარა. ჭკვიანი გამოდგა ეგ ვიღაცა. აი ჟიგულზე ეგეთი რაღაც როგორ გაბედა, პროსტა ჟიგული აი თან მეცინება რაღაც, იმიტომ რომ ჟიგული აი ჟიგულია ეხა ბოლოს და ბოლოს, რავი. რა გინდა რომ მოიპაროთ? მოიპაროს, არ ვიცი. არ ვიცი, ალბათ ერთი საქმისთვის დასჭირდა და შემდეგ ისევ მიაგდო მანდ. აქ ვერ მოგიყვანათ. ხო, ღამე ამაცალა მე მეძინა და იქ იყინა და წაიყვანე. დილით რო გავიღვიძე არ იყო და მერე განცხადებაში გამოაქვეყნე რომ მეთქი იქნება რამე მიშველოთ მეთქი და უფრო მალე მოვიდე ჩემი მანქანა მეთქი. კი, კი. კარგით, აბა მე ხა წავალ მეჩქარება და კარგით, კარგით. კარგით, აბა ნახვამდის. ნახვამდის ჩემო ძმა. კიდევ ერთხელ მადლობა. არაფის, არაფის. ჯიგარი კაცი გამოდგა სხვათა შორის მე მეგონა რომ მეთქი შენ ხوار მოიპარე რაღაცებს დაიწყებდა. ეხლა მე მეგობრებო წავალ ჩემ სახელოსნოსთან ისევ ტაქსი და დაგიბრუნდებით. და ესე იგი მეგობრებო მოვედით ისევ ჩვენ სახელოსნოსთან. მაინც მეთქი მოვინახულებ აბა აქ რა ხდება და რაღაც და დაკეტილი აქ არავინ არ არის ალბათ. ხო, არა და ამას ჩვენ როგორ ვამამუშავებდით და ვამამუშავებდით ამ სახელოსნოს. გურამა კარგად მუშაობდა აქ. კარგი იყო და ესე იგი მაპატიეთ მეგობრებო, რომ ესეთი პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ დიდი ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, მაგრამ საქმე მეტი მართლა არ გვქონდა, ამიტომ მე ამით დავასრულებ ამ ვიდეოს, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ და გააქტიურეთ ღილაკიკიც, რათა არ გამოხვდეთ ჩემი მომდევნო ვიდეოები და პირველი იყოთ მათზე. და ახლა კი მე დაგემშვიდობები და მომავალ შეხვედრამდე.